გამარჯობა, მოგესალმებით. მივესალმები. გავამხნეო მინდა ტყვეები, პოლიტიკური ტყვეები, რომლებიც საპატიმროში არიან. ჩემი გამხნევება არ უნდათ, იქით გამხნევებენ ისეთი მაგრები არიან და სიმართლე გითხრა, მაგრად იყავით გოგოებო და ბიჭებო. ხო არ ეგეთი ანდაზა, რომ ყველას გვიკვირს, რომ ან როგორი განათლებულები არიან, ან როგორი პრინციპულები არიან, ან რა სიტყვით გამოდიან, ან რა პოზიცია აქვს, ხო და ხო არ ესეთი ანდაზა. აი საიდან, აი როგორ დედა ნახე, მამა ნახე, შვილი ისე გამონახე, ხო არის? არა, რო შეხედავ მათ შობლებს და გუში რო შევხვდი იმ ხალხს, მივხვდი რომ სხვანაირად ის ხალხი ისეთები ვერ იქნებიან, იმიტომ რომ ის ოჯახებში არიან გაზრდილები და ისე არიან აღზრდილები, აი ნამდვილ ქართველ მებრძოლებად. კი, გუშინ ძალიან ცხარე საუბარიც იყო, გულახდილი საუბარიც იყო და ძალიან კარგი საუბარი. ცხარე საუბარი რატომ იყო? ანუ სინდისის პატიმრების ოჯახის წევრებს ჰქონდათ ისეთი მოთხოვნები ოპოზიციის იქ მყოფ ლიდერებთან, რომელზეც პასუხები არ ჰქონდათ პარტიებს, თუ რატომ რამ გამოიწვია ცხარე საუბარი. პირველი რაც მინდა ვთქვა, რომ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა არ მონაწილეობის საკითხი არის ოცნების შემოგდებული, ეს არის ოცნების წისქვილზე წყლის დასხმა, რა დროს თვითმმართველობის არჩევნებზე ლაპარაკია, ანუ იმ მარტია ეხა გაგანია ბრძოლაში ვართ, ხო? შიშველი ხელებით ვებრძვით ამ გარუსებულ ხელისუფლებას და ეხა იმაზე რომ ვინ სად საკრებულოში დადგება და მერობის ეს არის ბოდო. ეს ნიშნავს, რომ ამ თამაში ვინ შევა, ნიშნავს, რომ შეეგუა ვითარებას და დაყარა ფარხმალი. და ბრძოლა შეწყვიტა. ეს ამას ნიშნავს. ამიტომ ეს თემა უნდა დავხუროთ როგორღაც. ამაზე ლაპარაკი ქართული ოცნების გარდა არავის არ არის. დავხუროთ ნიშნავს იმას, რომ არ აპირებთ მონაწილეობას ამ თვითმმართველობის მონაწილეობაზე მსჯელობა ან დასტურის თქმა ნიშნავს ბრძოლის შეწყვეტას და დანებებას. ვინმეს თუ უნდა რომ დანებდეს ქართულ ოცნებას, დანებდეს კაცო ვინ იშნის ხელს, ხო? აგე რა არის 1-2 ოპოზიციური პარტია, პარლამენტს მიღმა პოლიტიკურ ბარიერო ვერ გადალახა და იძახიან რომ აგერო წავალთო და იმას ვიდამთ. ღმერთმა ხელი მოუმართოთ თავის უმსგავსობაში. მაგრამ ეს რა დროს ამაზე ლაპარაკია? ეს უნდა დავხუროთ იმით, რომ უნდა ვთქვათ, რომ არა, რა დროს თვითმმართველობა, არანაირ თვითმმართველობაზე არ უნდა ვილაპარაკოთ. უნდა გადადგეს ეს და მოახერხეს სერბებმა, ხო? ყოჩაღ, უნდა ეხა ჩვენს უნდა ვაჩვენოთ, რომ ბიჭები და გოგოები ვართ. უნდა ვაჩვენოთ. ვაჩვენებთ კიდევაც და რა მინდა ერთი ვთქვა რა, შეუძლებელი არაფერია. კუთხეში გვყავს ესე, ვიცი, ყველა დაიღალა, ყველას ყელში ამოვიდა, მაგრამ არაერთი გამარჯვებაზე მოვიპოვეთ. პარლამენტი არალეგიტიმურია. არც პარლამენტს, არც პრეზიდენტს, არც მთავრობას არავინ არ ცნობს დღეს აგერ მაკაბოჭორიშვილმა დადო დიდი სამბით ფოტო განას საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვდა ვიღაცა რაღაც უცნაური ტანსაცმელი კაცი დგას ქოშები აცვია და მაკაბოჭორიშვილი გაჯგიმული უზის გვერდზე ხო განას და თურქმენეთის და რაღაცა უბედური ქვეყნების გარდა ამათ არავინ არ ელაპარაკება. პარლამენტში არავინ არ შესულა, არავინ დიდ ნაწილს მანდატები გაუქმდა ოპოზიციას, არავინ არ შესულა, ხდომას არავინ არ ესწრება. აქცია ყველაზე გამაოგნებელი ჩემთვის არის ეს სიჯიუტე და ეს მაგარი ხასიათი, რაც გამოვავლეთ ამ უწყვეტი აქციებით. რა თქმა უნდა, იკლო, მაგრამ ზამთარში ყინვაში ჯიუტად გავართ, კაცო, ეგრე ხო არ არის. აგერ ნახავთ და მე ვარ დარწმუნებული და აგერ სალომე ზურაბიშვილმაც ილაპარაკა 91 წელს ჩატარდა 31 მარტს საქართველოს დამოუკიდებლობის რეფერენდუმი, ხო, სადაც დამოუკიდებლობაზე დასტური ვთქვით და დამოუკიდებელი სახელმწიფო აღვადგინეთ. 91 წლის შემდეგ ამხელა დამოუკიდებლობის დაკარგვის ამხელა საფრთხის ქვეშ არ ყოფილიყო. ჩვენ ყოველდღე ვკარგავთ ჩვენ სახელმწიფოს. საქართველოს კარგავთ ყოველდღე აი ამ გარეწრების გამო, რაღაცა საზიზღარ კანონებს რო იღებენ, რუსულ კანონებს რო იღებენ. ამიტომ აი ეს რის უნდა კიდევ ერთხელ დავარისხოთ ზარი და ყველას ვიცი დავიღალეთ ვიღაცა სასოწარკვეთილია, ვიღაცა უიმედოა, მაგრამ სინამდვილეში ძალიან მაგარი ამბავია. კუთხეში ყავს ესენი მიყენებულები. შეხედეთ, შეძრებიან გვირაბებით. ერთადერთი დიდი გული აქვს პარლამენტის შენობაში, რომელსაც ჯარი იწვევს. ხო, მაგრამ ასეთი იზოლირებულები პარლამენტში მარტო საკუთარ თავთან დარჩენილები იღებენ იმ დრაკონულ კანონებს, რასაც იღებენ, რაზეც წეღან პრეზიდენტი ზურაბიშვილი საუბრობდა, ხო? ამ დრაკონებიან აი მე გეთანხმებით, ეხა განსაკუთრებით სერბეთის ბოლო ამბების ფონზე, ალბათ რაღაც კიდევ უფრო ახალი მოლოდინები შეიძლება, ან სურვილები დავარქვათ, მოდით უფრო დავკონკრეტდეთ, გაგვიჩნდეს ბევრ ჩვენგანს, მაგრამ ჯერჯერობით თქო, ანუ იღებენ ისეთ კანონებს, რომლის საფუძველზეც ლამის მთელ ქვეყანას აყადაღებენ, აჩერებენ, აჯარიმებენ, წარმოუდგენელ გადაწყვეტილებებს იღებენ იმისთვის, რომ ხალხი ქუჩაში არის. პოლიცია არის გაძაღლებული აი ამ ჯარიმების გამო. აი გული ერევათ, ვიცი და იმიტომ გეუბნებით, იმიტომ რომ უზარმაზარი თავის ტკივილი აკიდეს. ჯერ ერთი ჯარიმა, არავის ისე წნეხა და ხო იყო ფონდები
ვიხდით ამას, პროტესტი ვერ შეწყდა, არ შეწყდა, ჯიუტად ვდგავართ რუსთაველზე, ნიღბები, სასაცილო ნიღბები, თეატრალური ნიღბები ვდგავართ, რუსთაველი მაინც იკეტება, დროდადრო დიდი აქციები და 31-ში აი ყველას გთხოვთ და მოგიწოდებთ, რომ ერთხელ კიდე დავარისხოთ, გამოვიდეთ და ვანახოთ, რომ მაგარი ხალხი ვარ და ბევრი ვარ. რას მოვისმენთ 31-ში ამ აქციაზე, რომელიც დაანონსებულია და რომელზეც სალომე ზურაბიშვილი ჩვენი ინფორმაციით რაღაც მთავარი საბრძოლო სტრატეგიის გეგმას თუ არ გაასაჯაროებს, ყოველ შემთხვევაში რაღაცას იტყვის. ხო, ჯერ პოლიციაზე. როგორ ვამარცხებთ? საშინელი პრობლემები აქვს, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა მოვიდეს, აუცილებლად უნდა ჩაგაბაროს, აუცილებლად ხან ხვდებიან, ხან არ ხვდებიან. ხო ხედავთ არა? და ამასობაში რა ხდება კრიმინალი, როგორ წავიდა ხელიდან კრიმინალი. ხო პირდაპირ ქუჩაში მოდიან, არ ვიცი მე შეკვეთილი მკვლელობა, არა ესე პირდაპირ 16 ტყვიას ვაკეში ისვრიან, არადარდებთ, უკვე რეები ხდება, ღიარ გავა სამწუხაროდ რომ მკვლელობა არ მოხდეს. ხო? ჩვენი კოალიციის ერთ-ერთი ახალგაზრდა ბიჭი მოკლეს, ის ახალია 21 წლის ბიჭი ყელი რო გამოჭრეს. ჩვენი კოალიციის წევრი იყო ის ბიჭი. ძალიან მაგარი ბიჭი იყო, მე პირადად არ ვიცნობდი, მაგრამ ჩვენები იცნობდნენ, ძალიან აქებენ და ძალიან ყოველ დღე კრიმინალი ხდება. არ იცით, რომ ძარცვაგლეჯვა არის. ყოველ დღე ხედავ ქუჩაში ვიღაცა შევარდება მაღაზიაში, ორი ნაბიჯი იქნება. თვარი გარბის მოსდევს თანამშრომელი, ყოველ საღამოს დალეწილი ვიტრინები, ყოველ საღამოს მოპარული საბურავები დაბრუნდა, სარკეების მოპარო. რატო? იმიტომ რომ პოლიცია დაჩიქჩიქებს 5-5 კაცი დადის, რომ ის ჩააბარონ და ამით თავის თავს უფრო დიდი პრობლემა შეგვიქმნეს. ხავს ვერაფერი პრობლემა არ შეგვიქმნეს. თავარი რა მიზანიც ჰქონდათ, რომ აქცია შეწყვეტილიყო, რომელიც აი ძალიან აღიზიანებს ივანიშვილს, არ შეწყდა. პირიქით, მოხერხებული ხალხი ვარ და ყველაფერი ფონდები დახურეს. სხვა რაღაცებსაც მოვახერხებთ. კი, 400,000 ლარი ანუკას იმებს კითხულობ ხოლმე. მინდა ძალიან შევაქონ ანუკა, ძალიან მაგარი გოგო არის რა, ძალიან ყოჩაღი გოგო არის. გურიის ამბებზე პირადადაც ქონდა შეხება, ძალიან არ ვიცი მე რაღაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო მაგ გოგოს უნდა ჩააბარო, მე რო კაც მამკითხოს. რო შევცვლით ხელისუფლებას. რაც შეეხება კოორდინაციას. კოორდინაცია მეტი გჭირდება რა, ну ჩემთვისაც ეს არის აუხსნელი ამბავი. ამ ვითარებაში ოპოზიცია კოორდინაციას რო ვერ ვახერხებ წესიერს, აი რა როდისღა უნდა მოვახერხოთ, არ ვიცი მე რა, ეს ცოტა ჩემთვის აუხსნელია და გუშინ თქვი კიდევაც რა, ну რატო ვერ ახერხებთ? ეს მაინტერესებს. ეხლა სალომე ზურაბიშვილიც ამ კოორდინაციაზე საუბრობს. სალომე ზურაბიშვილი აპირებს რაღაცა კოორდინაციის გეგმის დადებას. დროდადრო კარგად მუშაობთ განსაკუთრებით უცხოელებთან მიმართებაში, აგერ სტრასბურგში კარგი სამუშაო გავწიეთ და იქ განცხადება ერთობლივი კარგი იყო, ევროპარლამენტის განცხადებაზე ერთად ვიმუშაობთ, ბრიტანეთში არის ერთობლივი, ანუ არ ვიცი ქართველები ვართ, რაღაცა ამპარტავნები ვართ და რა არის, ბევრი ვერ უყურებს, ბევრი მაინც თავისი პირადი ინტერესებიდან უყურებს ამ ვითარებაშიც კი რაღაცას და თავისი პარტიული ინტერესიდან. რა ვქნა ახლა ჩვენ გავიძახით ძლიერი საქართველო, გავიძახით რომ ბიჭო რაღაცას შევქმნათ, რაღაც შევქმნათ და რაღაცა ფორმის საკოორდინაციო უფრო სერიოზული სტრუქტურა იქნება და ამას გამოაცხადებს დიდი ალბათობით სალომე ზურაბიშვილი. ეხლა გვჭირდება ეს კოორდინაცია და ესეთი რაღაცეები, რომ ვიღაცა ცოტა თანმონაწილეა, თან არ არის მონაწილე, ეს შემს აუხსნელი და გაუგებარი. ვიღაცა ვინ? აი ახარიას ხალხი ძირითადად თან მონაწილეობენ, თან არ მონაწილეობენ, ერთი ხელით აქ არიან, ერთი ხელით იქ არიან, ერთი ფეხით აქ. ყველას ერთნაირად გწემენ, ყველას ერთნაირად გვარბევენ, ყველას ერთნაირად გვიჭერენ, ყველას ერთნაირად წელდება. რაღა დროს ეს ცალფეხობანა და რაღაცა ვერ გავიგე სიმართლე გითხრა ამ ახარიას პარტიის პოზიცია რა. გუშინაც მოვიდნენ თან ასე თან ისე იძახიან, არ წვაწვავენ, რა წვადი, მერე დაგხვდებიან, გაგლახავენ, ხო და იმ წვადიან შამპურიანა, კაცო, რა დროს ეს რაღაცა ნაცები და რაღა დროს ნაცებია, აღარც მახსოვს, როდის იყვნენ ნაცები. და ისეთებს ჩადიან ესენი, რომ ნაცები ამათ ფონზე ფრთიანი ანგელოზები გამოჩნდნენ და ნაცების დროს ვინც საშინელებებს ჩადიოდა სუიკ ქართულ ოცნებაში, აი ხარება ვინ იყო? ორი გვამი მომიტანეთო, ორი გვამიდან ერთ-ერთი ხარება მოკლა. აი ის ოთანაძე და იმის სპეცოპერაცია რო იყო. ის მოკლა პირადად ხარება მიჯდა მარშრუტკაში. და იმ რაღაცეებს ვინც აკეთებდა ის ხალხი გადაიბარეს, თვითონ და გადაიფორმეს. ხო და რაღა ნაცები, ფრთიანი ანგელოზები ჩანანთქო, ნაცები და სააკაშვილი ამათ ფონზე უკვე. რა, მე რატომაც არ მომწონდა სააკაშვილი, აღნაგობის და ტანადობისგანო კი არ მომწონდა. თავიდან აღტაცებული ვიყავი სააკაშვილი და მისი რეფორმები. აღტაცებული როგორც ყველა. და იმით რომ ასლანაბაშიძე გააქცია და იმით რომ რაღაცას დაემსგავსა ეს სახელმწიფო. ძალადობა არ მომწონდა, ძალადობა. და ესენი ჩადიან უარეს არ ჩადიან, ასეთი ცემატყება გახსოვთ? არა. იყო 7 ნოემბერიც კი მე წემეს თქვენ ჩემზე უარესი ამბავი იცი დაგემართა, მაგრამ ეს რო ყოველ დღე ესეთი ამბავი იყოს, ხალხს რო პირში აფურთხებენ და ხარ რომ იგვარეს ესე ხარებას იქ რა ქვია დაპატიმრებული ბავშვი და წიხლები რო ამოარტყა და გაუშვა და იმიდან რო აგინებდა, ეს გახსოვთ? მე არ მახსოვს ასეთი რამ.
ალეკო, როგორ ვამარცხებთ, მოდი დავარქვათ დიქტატორს. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა გუშინდელ შეხვედრაზეც ეს აინტერესებდათ ხო სინდისის პატიმრების ოჯახის შეუპოვრობით და წინააღმდეგობით შეხედე თუ გწამს რწმენა არის ყველაზე მაგარი რამ რომის იმპერიაზე ძლიერი და ბრუტალური მსოფლიო ისტორიაში ცოტა ყოფილა. რომის იმპერია ებრძოდა ქრისტიანებს. ლომებს აჭმევდა განსაკუთრებით დიოკლეტიანე რო იყო, ხო, ლომებს აჭმევდა, ჟლეტდა, გამოყავდა პირდაპირ იმის, რა ქვია, კოლიზეუმის არენაზე და ცხოველებს უქსევდა და აწამებდა, რა ჯვრებზე კიდებდა, თავდაყირა, რას არ უშვებოდნენ, ხო? რა მოხდა საერთო ჯამში, რომ რომის იმპერატორები გაქრისტიანდა, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ მოუხერხეს ამ ხალხს. ყველაზე მაგარი ჯარი ყავდათ, ყველაზე მაგარი სპეცსამსახური იმ დროისთვის, აზანზარებდა მთელ მსოფლიოს რომის იმპერია, ხო? ვერაფერი ვერ მოუხერხეს მშვიდობიან ხალხს, რომელიც უბრალოდ იდგა და ლოცულობდა, ხო? საერთო ჯამში მე იმპერატორი კონსტანტინე გაქრისტიანა. რატო? იმიტომ რომ რწმენა ქონდათ. რწმენას ვერ ამარცხებს ვერაფერი. ამათ რა აქვს? ესენი არიან ოღონდ ბიძინა შეეტენონ, მაგრამ ვაზელინით, ანუ ვაზელინოთ, რა ვიცი, თურმე რა, ტორობით ვაზელინი ჩამოდი საქართველოს შეტყობა, სულ ქართულ რწმენა სოფის შირიგდება ის ვაზელინი და წაისვან წელამდე და ოპა შეერჩონ მე ბიძინას. ბიძინა ივანიშვილს როგორ შეეტენონ, რა არის ამათი მოტივი? და ფული რასაც იპარავენ ყოველ დღე, რასაც ჭამენ და იმაში ხრავენ, აი იმას ეჯდნენ ეს ზემოდან. ჩვენ არაფერი არ მალაპარაკებს, არაფერი არ მალაპარაკებს. არც თანამდებობები და არაფერი არ მინდა. ნახოს, ვისაც აინტერესებს საარჩევნო სიაში ვიყავი მე-20 ნომერი, ჩემი ნებით და ჩემი გადაწყვეტილებით, რომ მე ჩვენებინა რომ ჩემს სულ ერთია. ვერ მივიღე ვერც ის მანდატი. მაგრამ თქვი, ვაჩვენე რომ არაფერს არ ნიშნავს ჩემთვის. ჩვენს უკან არის საქართველო, ამ ქვეყნის სიყვარული, მართლა და იმ ხალხის გულებში, აი იმათ გამოსვლებს შეხედეთ. სინდისის პატიმრების, ტყვეების. საქართველოა ჩვენს უკან ამ რწმენას, ამ სიყვარულს ვერ დაამარცხებენ და ამ წინააღმდეგობის ჟინს გაზაფხული მოვიდა, ჩვენი დიდი მოკავშირე მოვიდა. იმათვის ცუდი, იმათვის მტერი ჩვენთვის მოკავშირე მოვიდა გაზაფხული და აიშალა სისხლი ძარღვებში სისხლი ამას ხო გძნობ აქციაზე იცი რა ხდება რომ ხალხს სული კბილით უჭირავს რა და არ იქნება ეგეთი მარტივი ამბავი. დიდი წინააღმდეგობა გველის, დიდი წინააღმდეგობა უნდა გაუწიოთ და უნდა ვაჩვენოთ რომ უკან არ დავიხევთ და არ დავთმობთ საქართველოს და არ დავთმობთ. კუთხეში არიან ეხლა ერთადერთი ეს ტრამპმა რო აურია ეს სამყარო, იქ ცოტა რაღაცა მოსულიერდნენ ჰარიკა და ზელენსკი გალანძღაო ტრამპმა და ამათ ეგონათ რომ ამათვის რამე სასიკეთო ხდება. ეს ამბავის დაალაგდება. თორე უკრაინის ტრამპის და ზელენსკის საუბრის დასრულებას და მე ნახე ერთმანეთს გაასწრებენ ესე. ალეკო, მადლობა, ჩვენი სასაუბრო დროის უდიდესი ნაწილი სამწუხაროდ წაიღო ამ ბრიფინგმა, მაგრამ აქვე დავაანონსებდი სიამოვნებით მოგიწევდით ვრცელი საუბრისთვის რეაქციაში. მე მაქვს ძალიან ბევრი კითხვა, განსაკუთრებით აი ამ ახალ ეტაპთან დაკავშირებით, რომელზეც ახლა სალომე ზურაბიშვილიც საუბრობდა. მადლობას გადაგიხდით და შევხვდეთ ვრცელი საუბრისთვის უკვე რეაქციაში. დიდი მადლობა თქვენ